დევისის თასზე თამაშობ? თუ უიმბლდონზე? ბიორკ. იდეალური წვილია. ერთი ხაზზე თამაშობს მეორე ბადესთან. ჩოგბურთი სპორტისის სახეობა არაა, რომელსაც ნებისმიერი გაკაჩავს. მისტერ ბორგ, რას გრძნობთ, როცა იცით, რომ უიმბლდონის მეხუთედ მოგების შემთხვევაში ისტორიაში შეხვალთ? განსაკუთრებულს არაფერს. ძალიან ნერვიულობ. ერთადერთი, რაც ბორგსა და რეკორდ შორის დგას, შენ ხარ. ქვენორზე განსხვავებული ადამიანების პოვნა წარმოუდგენელია. რა იყო? სცენის უკან იმალება და ეხლა ეთერში შემოვა, ხო? მაკენროი უფრო ნიჭიერია, მაგრამ ბორგს გამოცდილება უმაგრებს ზურგს. ჩოგბურთის გარასელი. მინდა საუკეთესო გავხდე. შვედეთში? არა, მსოფლიოში. მაკენროის განცხადებაზე რა კომენტარს გააკეთებთ? მან თქვა, რომ ბორგ მანქანა მალე გატყდება. მე უბრალოდ ადამიანი ვარ და არა მანქანა. მარტივი თამაშები არ არსებობს, მაგრამ ხალხს ამის არ ჭირა. მიდი ბიორნ, მოუგე ბიორნ, ვარშკლავი ხარ ბიორნ. ჩვენიც უნდა გაიგო ბიორნ. რა ვერ გაიგე? შეკითხვაზე მიპასუხე. ბურთი ხაზზე იყო, შეხედე, ნაკვალევიც დარჩა. შენ არც კი იცი, რას ნიშნავს ჩოგბურთის თამაში. ნოკეტე. მაგრამ მაყურებელი ხო? მოედანზე ბოლომდე ვიხარჯები. საკუთარ თავს და საერთოდ ყველაფერს კორძე ვტოვე. ჩოგბურთელები არ ხარ და ამიტომ ვერ ხდებით. სიბრაზე. შიში. პანიკა. აი რას გწნობ. ეს ყველაფერი თითოეულ დარტყმაში უნდა ჩადო. ყველაფერი აქ არის, მარტო აქ. მთელი მსოფლიო ამ ორი გიგანტის, ამ ორი გლადიატორის მოლოდინშია.